მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მე გახლავართ კახაბერ ჩაკვეტაძე, ამ შემთხვევაში წარმოადგენს კალთობოს მუნიციპალიტეტის ქვიტირის საჯარო სკოლას. დღეს თქვენს წინაშე გამოვაქვს საკონფერენციო თემად კომპლექსური დავალება, საქართველოს ოკუპაცია საბჭოთა რუსეთის მიერ. მე მგონი გაზიარებული ეკრანი უკვე ჩანს, რომ დამიდასტუროთ და დიახ, ჩანს, კი კახაცა. კი ბატონო, ესე იგი, როგორც უკვე გითხარით, მე გახლავართ კახაბერ ჩაკვეტაძე, კომპლექსური დავალება საქართველოს ოკუპაცია საბჭოთა რუსეთის მიერ განხორციელებული არის მეცხრე კლასში, სადაც მოსწავლეთა რაოდენობა არის 18. რაც შეეხება კომპლექსური დავალების საკითხი, მიზნები და პირობა, ეს არის საქართველო და გარე სამყარო მსოფლიო ომებისა და ცივი ომის პერიოდში. შემდეგ საკითხი არის საქართველოს ოკუპაცია საბჭოთა რუსეთის მიერ. რაც შეეხება თემასთან დაკავშირებული მკვიდრი წარმოდგენები, ეს არის რომ საქართველოს დემოკრატიულმა რესპუბლიკამ ბოლშევიკური რუსეთის ოკუპაციის შედეგად დამოუკიდებლობა დაკარგა. სამიზნეცნება, რომის გარშემოდა ჩვენ ვიმუშავეთ, ეს იყო წყარო, ქვეცნებები, მოგონებები, სატელეგრაფო მიმოწერა, დეპეშები. რაც შეეხება საკვანძო შეკითხვა, შემდეგნაირად არის ჩამოყალიბებული, რამ განაპირობა საქართველოში საბჭოთა ხელისუფლების დამყარება და როგორ დავწერო სტატია ისე, რომ წარმოვაჩინო საქართველოს ოკუპაცია ბოლშევიკური რუსეთის მიერ. რაც შეეხება კომპლექსური დავალების პირობას, ჟურნალისტები არამხოლოდ საკუთარი ქვეყნის, არამედ უცხო ქვეყანაში მომხდარ მოვლენებსაც აშუქებენ. წარმოიდგინე, რომ ხარ უცხოელი ჟურნალისტი და დაგავალეს ბოლშევიკების მიერ საქართველოს ოკუპაციის შესახებ სტატიის დაწერა BBC-ს ისტორიულ ჟურნალში. დაწერე სტატია, როგორც ამ ისტორიული პროცესისადმი ნეიტრალურად განწყობილმა პირმა. გაითვალისწინე, რომ ეს წერილი მომავალში შეიძლება იქცეს ისტორიულ წყაროდ. Ну, როგორც თქვენ ხედავთ, საკითხი ამ შემთხვევაში ეს არის ბოლშევიკების მიერ საქართველოს ოკუპაცია, ხოლო პროდუქტი, რომელიც უნდა შეიქმნას ჩვენი საბოლოო პროდუქტი, რომელიც უნდა შეიქმნას ჩვენი მუშაობის შედეგად, ეს არის სტატია. შეფასების კრიტერიუმები, ну, მნიშვნელოვანი არის, რადგანაც ჩვენი მუშაობა თავიდან ბოლომდე ეფუძნება შეფასების კრიტერიუმებს. რა ტიპის წყაროებიდან გვაქვს ინფორმაცია საქართველოს გასაბჭოების შესახებ? აქ მინდა მცირე კომენტარი გავაკეთო, რომ ოდნა მოდიფიცირება უკეთეთ კომპლექსურ დავალებას და შემოვიტანეთ დამატებით ერთი ისტორიული წყარო. ეს არის საქართველოს ოკუპაცია და გასაბჭოება კომუნისტების მიერ, რომელიც გამოცემული არის ამერიკის შეერთებულ შტატებში, ვაშინგტონში 1955 წელს და ფიქრობ, როგორც ისტორიული წყარო ფასდაუდებელი არის ამ პერიოდის მოვლენების შესასწავლად. რამდენად სანდოა საქართველოს ოკუპაციის შესახებ მოცემული წყაროები და რა საკითხთა დაკავშირებით შეიძლება არსებობდეს აზრთა სხვადასხვა სხვაობა ოკუპაციის შესახებ მოცემული წყაროების ინტერპრეტაციისას? Ну, რა თქმა უნდა, ბოლო საკითხი ასთა სხვადასხვაობა ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო და მთელი ამ ხნის მანძილზე, რა პერიოდის მუშაობდით კომპლექსურ დავალებაზე, ვცდილობდი, რომ განსაკუთრებული ყურადღება გამემახვილებია, მოსწავლეებს განსაკუთრებული ყურადღება მიექციათ სწორედ აღნიშნული საკითხის ირგვლივა. როგორ განხორციელდა ჩვენი კომპლექსური დავალება? Ну, რა თქმა უნდა, პირველად გავაცანი მოსწავლეებს კომპლექსური დავალების პირობა და ვიმსჯელეთ ისეთ საკითხზე, როგორიც არის, რომ როგორ უნდა წარმოვაჩინოთ ცოდნა შესასწავლ საკითხთან დაკავშირებით და როგორ უნდა დავწეროთ სტატია. ამის შემდეგ უკვე ჩვენ დავიწყეთ უშუალოდ კომპლექსურ დავალებაზე მუშაობა. პირველ რიგში ჩვენ გავეცანით ისტორიულ წყაროებს. ეს იყო დღიური, იყო სატელეფონო შეტყობინებები, ფოტომასალა, აუდიომასალა, სხვადასხვა ნარატიული წყაროები და ასე და ასე შემდეგ. ისტორიული წყაროების კრიტიკული ანალიზის შედეგად და ვიმსჯელეთ, რამდენად სანდოა საქართველოს ოკუპაციის შესახებ არსებული წყაროები, განვიხილეთ კრიტიკულად და გარდა ამისა ვიმსჯელეთ ისეთი საკითხის შესახებ, როგორიც არის, რომ რა საკითხთან დაკავშირებით შეიძლება არსებობდეს აზრთა სხვადასხვაობა ოკუპაციის შესახებ. Ну, ამის შემდეგ, რა თქმა უნდა, როდესაც უკვე მოსწავლეებმა დაასრულეს სტატიაზე მუშაობა, წარმოადგინეს გასიტყვება, პრეზენტაციები აუდიტორიის წინაშე, აქვე მინდა აღნიშნო, რომ ჩვენ, რა თქმა უნდა, კონკრეტულად ამ კომპლექსური დავალებისთვის საქართველოს ოკუპაცია საბჭოთა რუსეთის მიერ შედგენილი ჰქონდა მოსოლო ტაქსონომია, როგორც აბსტრაქტული მიმართებითი, მულტისტრუქტურული და ასე და ასე შემდეგ ყველა დონისათვის და თითოეული დონის ყველა მოთხოვნა ცნობილი იყო მოსწავლეებისათვის. ეხლა რაც შეეხება უშუალოდ მოსწავლეთა ნამუშევრებს, ну თქვენ ვიზუალურად ხედავთ რამოდენიმე მოსწავლის ნამუშევარს, თუმცა მე შევჩერდები ზოგადად მხოლოდ ორი მოსწავლის ნამუშევარზე.
ნუ პირველი მოსწავლის ნამუშევარს ხედავთ, რომელმაც დაასათაურა ჟურნალის ზოგადად საკუთარი სტატიაც, ეს არის საქართველოს ოკუპაცია საბჭოთა რუსეთის მიერ, ნუ ნიშანდობლივი არის, რომ რაც ახასიათებს პირობითად ჟურნალს, მას თან აქვს შესაბამისად გაფორმებული, თან ამ ელექტრონულ ვერსიას თან ახლავს პირობითად ფოტომასალა, რომ უფრო საინტერესო ყოფილიყო და უფრო კითხვადი ყოფილიყო დამსწრე აუდიტორიისათვის. ეხლა მე შევეცდები ზოგადად, რომ რამოდენიმე მნიშვნელოვანი საკითხი გამოვყო ამ მოსწავლის ნაშრომიდან. პირველ რიგში, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის, ამ მოსწავლემ ყურადღება გაამახვილა და მე თავშიც აღნიშნე, რომ ერთი სასწავლო რესურსის მოდიფიცირება გავაკეთეთ, უბრალოდ დავამატეთ და ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო მოსწავლემ როგორ გაანალიზა შედარებით უფრო უცნობი წყარო საქართველოს ოკუპაცია და გასაბჭოება კომუნისტების მიერ და რა ანალიზი გააკეთა აქედან. თქვენ ხედავთ, რომ მოსწავლეს აქვს ასევე ძალიან საინტერესო მოსაზრებები ბატონი ალექსანდრე მანუელიშვილის მემუარებიდან, რა თქმა უნდა მარომაყაშვილის მემუარებიდან და ასე და ასე შემდეგ. მოსწავლე, რომელს ნაშრომსაც თქვენ ეხლა ხედავთ გაზიარებულ ეკრანზე, უპირატესობას ანიჭებს მენშევიკური მთავრობის ესე იგი ისტორიოგრაფიას, რომელიც და აქ წერია პირობითად, რომ რუსეთი ვერ შეურიგდებოდა ამონარიდი მოსავლის ნაშრომიდან კავკასიაში ევროპულ სახელმწიფოს და აზერბაიჯანისა და სომხეთის გასაბჭოების შემდეგ, რა თქმა უნდა საქართველოსაც გაასაბჭოებდა. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ მოსავლე პარალელებს ავლებს 1801 წლის მოვლენებთან და ასევე თანამედროვე მოვლენებთან, რომ საქართველოს 20%-ზე მეტი ოკუპირებულია დღესდღეობით რუსეთის მიერ და ჩემთვის ასევე მნიშვნელოვანი არის, რომ ეს კომპლექსური დავალება მიმდინარეობდა თებერვალ-მარტის თვეში და იცით ზოგადად ამ პერიოდში მიმდინარე სოფლიოში მიმდინარე მოვლენები გულისხმობა რუსეთ-უკრაინის ომს და ნუ გარკვეულწილად რა თქმა უნდა ამ მოვლენამაც ითამაშა გადამწყვეტი როლი სტატიის შინაარსზე. რა შეეხება შეფასებას, აღნიშნული მოსწავლე შეფასებული მყავს მიმართებითი დონით, ნუ თქვენთვის ალბათ საინტერესო იქნება მოსწავლის კომენტარი, რა კომენტარიც მივეცი მოსწავლეს და აი მე რჩევაზე გავამახვილებ ყურადღებას, რაც ფიქრობ, რომ აუცილებელი არის ჩვენმა მოსწავლეებმა გაითვალისწინოს სტატიაზე მუშაობის დროს, მომდევნო კომპლექსური დავალების შესრულების დროს უფრო მეტი ყურადღება მიაქციეთ წყაროების ანალიზს და ანალიზის საფუძველზე არგუმენტირებულ ლოგიკურ დასაბუთებას. ნუ ჩვენ ზეპირი პრეზენტაციების დროს ამას ძალიან დიდ ყურადღებას უთმობდით, მაგრამ მიუხედავად ამისა სტატიაში წერის დროს, უშუალოდ პროცესის დროს, ეს შედარებით უფრო ნაკლებად იყო გამოხატული მოსწავლის მიერ. ეს არის მეორე ნაშრომი, რომელიც არის ხელით შესრულებული მოსწავლის მიერ. მე სპეციალურად შევეცადე, რომ ორივე ნიმუში, ორივე ტიპის ნიმუში გამომეტანა თქვენთვის. აქაც მოსწავლეს ძალიან კარგად აქვს ჩამოყალიბებული ის მოთხოვნები, რა მოთხოვნებსაც უკენებდა სტატია, თუმცა ფიქრობ ზოგადად, რომ ზოგიერთ შემთხვევაში ისტორიული წყაროები არ აქვს ერთმანეთთან ლოგიკური ბმა, ამიტომ ეს ნამუშევარი შევაფასე როგორც მულტისტრუქტურული დონე და რჩევა, რაც მივეცი მოსწავლეს, იყო ის, რომ ჩემი რჩევა რაც იყო, რომ მან უფრო მეტი ყურადღება უნდა გაამახვილოს არა მხოლოდ შინაარსზე, არამედ ანალიზზე. ყურადღება მიაქციეთ წყაროების ანალიზს, ანალიზის საფუძველზე არგუმენტირებულ ლოგიკურ დასაბუთებას და ჩვენი მიზანი არ არის, რომ რაც არ უნდა კარგი იყოს ისტორიული წყარო, რაც არ უნდა კრიტიკული და ასე და ასე შემდეგ, უშუალოდ გადმოიტანოს, პერეფრაზირება გააკეთოს მოსწავლემ საკუთარ ნაშრომში. რა შეეხება მოსწავლეთა ნაშრომების შედეგების ანალიზს, როგორც უკვე აღნიშნე, კლასში არის 18 მოსწავლე, უნისტრუქტურულ დონეზე შეფასებული არის 3 მოსწავლე, აბსტრაქტულ დონეზე შეფასებული არის 2 მოსწავლე, მიმართებით დონეზე შეფასებული არის 7 მოსწავლე და მულტისტრუქტურულ დონეზე შეფასებული არის 6 მოსწავლე. Ну, აქვე უნდა აღნიშნო, რომ დავალება ყველა მოსწავლემ შეასრულა და ვფიქრობ, რომ ამას რამოდენიმე მიზეზი განაპირობებდა. ერთ-ერთი და ყველაზე მთავარი მიზეზი მაღალი ჩართულობის იყო თვითონ თემის აქტუალურობა, საქართველოს ოკუპაცია საბჭოთა რუსეთის მიერ. თვითონ ამ კომპლექსურ დავალებას ჩვენ, როგორც უკვე გითხარით, თებერვლის თვეში ვახორციელებდით, როდესაც
ალბათ ფიქრობ რომ ნებისმიერი სარგის მასწავლებელი თებერვლის თვეში განსაკუთრებულ ყურადღებას უთმობს აღნიშნულ საკითხს, ასევე როგორც უკვე აღნიშნე ამ პერიოდს დაემთხვა რუსეთ-უკრაინის ომი და ყველაფერი ეს აღმოჩნდა ზოგადად მოსწავლეთა ჩართულობისათვის ერთ-ერთი განმაპირობებელი ნამიჯი, რომ ყველა მოსწავლე აქტიურად ყოფილიყო ჩართული. თუმცა აქვე რომ არ დამავიწყდეს, ერთი კომენტარი მინდა გავაკეთო, როდესაც ჩვენ უკვე დავასრულეთ თავიდან ბოლომდე მუშაობა კომპლექსურ დავალებაზე და შემდეგ განვიხილეთ ჩვენი ნამუშევარი და მოსავლებს დაუსვი ასეთი კითხვა, რომ თავიდან რო ვიწყებდეთ მუშაობას კომპლექსურ დავალებაზე, რას შევცვლიდით? მე უფრო რა თქმა უნდა კითხვები მიმყავდა იქეთ, რომ რას გავაუმჯობესებდით, რა დამატებითი მასალა უნდა მოგაწოდოთ თქვენ და ასე და ასე შემდეგ, და პასუხი იყო, რომ ამ კომპლექსურ დავალებაზე რო ვიწყებდეთ მუშაობას, კარგი იქნება, თუ კონფლიქტი, რომელიც მიმდინარეობს ეხლა და უამრავი ადამიანის სიცოცხლეს იწირავს, აღარ იქნება და საქართველოს ტერიტორიები აღარ იქნება რუსეთის მიერ ოკუპირებული. Ну ალბათ ამეთანხმებით ზოგადად, რომ ასეთ თემებს ზოგადად, რა თქმა უნდა, ემოციური აქცენტებიც გარკვეულწილად ახასიათებს. ეხლა ზოგადი ანალიზი რომ გავაკეთოთ მოსავლეთა ნამუშევრების, შეიძლება ითქვას, რომ ამ 18 ნამუშევრიდან მოსავლეთა ნამუშევრები იყო მრავალფეროვანი, ну ზოგიერთ შემთხვევაში გამოირჩეოდა ორიგინალურობით, ზოგიერთი მოსწავლის ნამუშევარი იყო კრეატიული და საინტერესო, ორიენტირებული იყო მოსწავლეთა დავალებები კომპლექსური დავალების შეფასების კრიტერიუმებზე, გამოყენებული იყო რესურსები სტრუქტურულად და გამართული იყო და ну რაც ყველაზე უფრო მთავარი არის, ჩანდა ისტორიული ეპოქის აღქმა და გააზრება. რა იყო დადებითი ზოგადად მხოლოდ ამ ერთი კონკრეტული მაგალითზე რომ ვიმსჯელოთ მოსწავლისათვის, ეს იყო, რომ ყველა მოსწავლე აქტიურად იყო ჩართული სამუშაო პროცესში, მოსწავლეების მიერ შექმნილი პროდუქტი, სტატია იყო საინტერესო და კრეატიული, თუმცა რა თქმა უნდა ჩვენ გვაქვს გამოსასწორებელი მხარე, რომ უფრო მეტი ყურადღება უნდა მივაქციოთ არა მარტო შინაარსის გადატანას პროდუქტის შექმნის დროს, არამედ ინფორმაციის ანალიზს და ну რა თქმა უნდა მოსწავლეებს ურჩევ ამ შემთხვევაში, რომ მათ უფრო მეტი ყურადღება უნდა მიაქციონ, როდესაც იქნება ნებისმიერი პროდუქტი, ეს იქნება სტატია თუ სხვადასხვა, განსაკუთრებული ყურადღება უნდა მიექცეს სწორედ შეფასების კრიტერიუმს. სარგებელი მოსწავლეებისათვის, როგორც ასეთი არის, რომ ეს კომპლექსური დავალებები ზოგადად უვითარებს მოსწავლეებს შემოქმედებით უნარს, ხელს უწყობს, რომ მასალა სიხრმისეულად გაიაზრონ, ახალცოდნაზე ეტაპობრივად მიდიან, ისინი ეჩვევიან და სწავლობენ მრავალფეროვან რესურსებზე მუშაობის გამოცდილებას, მოსწავლეებს უვითარდებათ კოგნიტური უნარები, შეუძლიათ ცოდნის პრაქტიკულად და გამოყენება და რა თქმა უნდა იზრდება მოსწავლეთა მოტივაცია. Ну, კათედრისათვის ზოგადად და ჩვენ ამ კომპლექსური დავალების დროს კათედრის ყველა მასწავლებელი ერთმანეთთან აქტიურად თანამშრომლობდით, ну, რა თქმა უნდა, ხელი ეწყობა გამოცდილების გაზიარებას, შეგვიძლია არა მარტო კომპლექსური დავალება, არამედ ზოგადად სამუშაო პრაქტიკის ერთობლივად დაგეგმა, რეფლექსია, თვითრეფლექსია და ასე და ასე შემდეგ. მე მინდა სულ ერთი წუთი წაგართვათ ზოგადად აი ამ შეფასებასთან დაკავშირებით, დავამატო უფრო სწორად, ჩემთვის როგორც მასწავლებლისთვის და რა თქმა უნდა თქვენთვისაც, არ არის მთავარი მხოლოდ ერთ კომპლექსურ დავალებაზე მივცეთ მოსწავლეებს განმავითარებელი შეფასება. რა თქმა უნდა ჩვენთვის მთავარი არის, როდესაც მოსწავლეს ვურჩევთ და ვააძლევთ რჩევას, რა უნდა გაითვალისწინოთ, შემდეგ გაუწიოთ მას მუდმივი მონიტორინგი, როგორ ახორციელებს ამას მომდევნო დავალებების დროს. მე შეიძლება ითქვას, რომ ერთგვარად შექმნილი მაქვს ხრილი, სადაც რომ ავიღოთ მაგალითად მეცხრე კლასი, ყველა კომპლექსური დავალების დროს თითოეული მოსწავლის გასწვრივ მიწერია, როგორ შეძლო მოსწავლემ დავალების შესრულება და შემდეგ კონკრეტულად რა რჩევები მივეცი მას. უკვე მეორე კომპლექსური დავალების შესრულების დროს ყურადღებას ვამახვილებ, რამდენად გაითვალისწინა მოსწავლემ პირველ კომპლექსურ დავალებაზე მიცემული რჩევა. უკვე მესამე კომპლექსურ დავალებაზე ყურადღებას ვამახვილებ პირველ და მეორე კომპლექსურ დავალებაზე. Ну, ასე გრძელდება პროცესი და ну, იცით თქვენ, რომ მეცხრე კლასში სულ ჩვენა ეროვნული სასწავლო გეგმით 4 კომპლექსური დავალება, ну, ყოველ შემთხვევაში მე მქონდა 4 კომპლექსური დავალება შერჩეული და განვახორციელე და ყოველთვის ცდილობდი ზოგადად, რომ ამ პრინციპით მეხემძღვანელა. ჩემთვის ამ ეტაპზე მთავარი არის, ну, რა თქმა უნდა, იმ ძირითად საკითხებთან ერთად რეკომენდაციები, რომელ რეკომენდაციებსაც მე ვაძლევ მოსწავლეებს, ეს რეკომენდაციები იქნას მუდმივად გათვალისწინებული ჩემი მოსწავლეების მიმართა. Ну, აქვე მინდა შეჯამების სახით ორიოდე სიტყვით თქვა, რომ როდესაც ჩვენ მოსწავლეებს ვთავაზობთ კომპლექსურ დავალებას, კომპლექსურ
ხელებს ურნავალებაზე მუშაობას პირველ რიგში ეს პროცესი შენ თვითონ უნდა მოგწონდეს და შენ თვითონ უნდა იყო აქტიური როგორც მასწავლებელი არ დავმალავ ზოგადად და ამ პროცესის მიმართ გარკვეული სკეპტიციზმი მქონდა და ამ ჩემს მუშაობაში ლომის წვლილი მიუძღვის ბატონ დავით ჩივაძეს რომელმაც პირველივე შეხვედრის შემდეგ და არ დამავიწყდა ალბათ ეს იყო 8 თებერვალი როდესაც პირველად შეხვდით ჩვენ ამ პროცესში ერთმანეთს და შემიც თამამად შემიძლია ვთქვა რომ პირველივე შეხვედრის შედეგად დაამსხვრია ზოგადად ეს ჩემი მიდგომა ზოგადად კომპლექსური დავალებების მიმართ და კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა ბატონო დავით და ნუ არ შემიძლია ასევე რომ ძალიან დიდი მადლობა არ გადაუხადო ბატონ ნიკას კონსტრუქციული უკუკავშირისათვის იმიტომ რომ ფიქრობ რომ სწორედ აი ასეთი უკუკავშირის საფუძველზე ვითარდება იზრდება მასწავლებელი იხვეწება ჩვენი პედაგოგიური პრაქტიკა და საბოლოო ჯამში ჩვენ შევძლებთ რომ კიდევ უფრო გაუმჯობესებული პირობებით კიდევ უფრო გაუმჯობესებული უნარებით შეუდგეთ მომდევნო სასწავლო წელს ახალი კომპლექსური დავალებების განხორციელებას. ძალიან დიდი მადლობა ყველას და ვფიქრობ რომ დროს დიდად არ გადავაჭარბე.